საღამოში დობისა მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. მე ვარ ნანუ და ეს არის ჩემი YouTube-ის არხი. თუ ჯერ არ გაქვთ გამოწერილი, ალბათ გამოიწერეთ, რომ არ გამოგჭირთ ხოლმე ჩემი ახალ-ახალი ვიდეოები და ასევე მეგობრებო, აუცილებლად გამომყევით Instagram-ზეც. შეხება დღევანდელ ვიდეოს. დღეს მინდა გაჩვენოთ ჩემი ესეთი ხამის რუტინა, თუ როგორ ვუვლი თავს ძილის წინ. აუცილებლად გეტყვით, რომ როდესაც მაქვს მაკიაჟი, აუცილებლად მე მას არასოდეს არ ვიტოვებ სახეზე. იყო ჩემ ცხოვრებაში პერიოდები, უბრალოდ როდესაც ვიყავი თინეიჯერი და რაღაცა დამიზარებოდა, დავწვებოდი ხოლმე მაკიაჟით, მაგრამ ესე უკვე აღარ ხდება. აქ თუ გამახსენდება 1-2 ჯერ ალბათ მსგავსი სიტუაცია, როდესაც დამზარებია მაგალითად მაკიაჟის ჩამობანა, დავწოლილ ვარ, მაგრამ ამდგარ ვარ შემდეგ. აი, მიფიქრია ამაზე რამდენიმე წამის განმავლობაში და მოკლედ ამდგარ ვარ და ჩამომიბანია ეს მაკიაჟი და ეს გამიფიქრებია უცბად, რომ აი რა მოხდა ხო, ახლა 2 წუთში ჩამოვიბან ამ ყველაფერს. წავის მე ხამის საცხს და დავიძინეთ ძალიან მშვიდად. მეგობრებო, ხედავთ რომ მაქვს მაკიაჟი, ახლა შევძები რომ ავიწიოთ მა და გაჩვენოთ თუ რა საშუალებებს ვიყენებ, რითი ვიშორებ მაკიაჟს. მაქვს სხვადასხვა რაღაცები. კვირაში ორჯერ საღამოს აუცილებლად ვიკეთებ ხოლმე სახეზე ნიღაბს და ყოველ დილას არა, მაგრამ ყოველ მეორე დილას, როდესაც ვიღვიძებ, სკრავით ვიწმინდავ სახეს. თმა ავიწიე და ახლა გამოვიყენებ ჩვენს ხუნღულა აბადოქს, რომელიც არის აი ესეთი ძალიან შაყვარელი. ახლა მე გაჩვენებთ თუ რას ვიყენებ საერთოდ ჩემს ღამის რუტინაში. პირველ რიგში მინდა გაჩვენოთ ეხლა რასაც ხმარობ. მაქვს აი ესეთი ნივიას მაკიაჟის მოსაშორებელი, როგორ ქვია, მიცელარული წყალი, რომელიც ასევე თვალს ირგვლივ შეგვიძლია გამოვიყენოთ. ცალკე კიდევ მაქვს აი ესეთი თვალს ირგვლივ მოსაშორებელი სითხე, ესე რომ ვთქვათ, და ორივე არის ნივიასი, როგორც ხედავთ, ძალიან მომწონს. ესეც ძალიან მაგარია, ესეც ძალიან მაგარია. ამიტომ დღეს მაგალითად გამოვიყენებ პირდაპირ ამას, როგორც მაგალითად მოვიშორებ სახეზე მაკიაჟს, ასევე თვალს ირგვლივ, მოკლედ ამას აღარ გამოვიყენებ პირდაპირ, აი ამას გამოვიყენებ. კიდევ მეგობრებო, მინდა გაჩვენოთ თუ რა მაქვს. მაქვს აი ესეთები, ეს ყველასათვის ცნობილი და ყველაზე კარგი, მე მგონი, მიცელარული წყალი, რომელიც არის გარნირისგან და მეორე არის ლორეალი. ორივე ძალიან მომწონს. ეს ამას ხმარობ ალბათ წლებია, ამას განსაკუთრებით წლებია ხმარობ და აი ეს ჩემთვის პირველია, მინდა გითხრათ, რომელმაც ძალიან კარგი შთაბეჭდილება დატოვა ჩემზე და ძალიან მომეწონა. ხო, ეს რაც შეეხება ამებს და დღეს პირველად გამოვიყენებ თამბროს საჩუქარს, რომელსაც ასევე მოკლედ ღამის რუტინაში გამოვიყენებ. ეს არის კოდალის აი ესეთი შრატი, თვალს ირგვლივ კრემი და სახის კრემი. ასევე მეგობრებო, დღეს გამოვიყენებ აი ამ ნიღაბს. მე მგონი ეს გახსოვთ ჩემი წინა ვიდეოებიდან, მოკლედ ვინც მიყურებთ, მოკლედ დღეს გამოვიყენებ აი ამ ნიღაბს და ასევე შემდეგ უკვე გამოვიყენებ თვალის პაჩებს, რომელიც ძალიან მიყვარს, იცით და აი მართლა რომ ვზივარ აი ესეთ პაჩებზე, აი გიჟდები, ისე მიყვარს. ალბათ ყოველდღე კი, ყოველდღე ხმარობ თვალის პაჩებს, მინდა ესე ხმამაღლა ვთქვა. და ასევე მეგობრებო, გამოვიყენებ რა თქმა უნდა კლინიკის აი ესეთ ბამბის დისკებს. მინდა გითხრათ, რომ კლინიკი ძალიან მომწონს, მაგრამ ყველაზე მეტად კლინიკისგან მომწონს აი ესეთ შეფუთვაშია, ოღონდ მწვანე შეფუთვა აქვს, მე მგონი, არ ვიცი სწორად როგორ ქვია, ამიტომ არ გეტყვით, მაგრამ გეტყვით, რომ აქვს მწვანე შეფუთვა და ძალიან მომწონს, ყველაზე რბილია და სხვათაშორის ყველაზე ძვირი ცხირს. მოკლედ, ახლა მე დავიწყებ მეგობრებო, პირველი რა თქმა უნდა მოვიშორებ თვალიდან და შემდეგ უკვე გადავალ სახეზე. ეს ჩვენი ბოთლი აუცილებლად უნდა ესე შევანჯღრიოთ, რომ ეს ყველაფერი ერთმანეთში კარგად გადანაწილდეს და მხოლოდ ამის შემდეგ უკვე დავიწყებ ბამბის დისკზე დატანებას და დავიწყებ მაკიაჟის მოშორებას თვალიდან.
აქ როგორც ვიცით, ალბათ ყველა მიცით, რომ ძალიან ისე ძლიერად, მოკლედ არ შეიძლება მოშორება მაქსიმალურად, აი ესე უნდა მიიდოთ და დაელოდოთ ცოტახანი და ძალიან რბილად და ნაზად მოიშოროთ, იმიტომ რომ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება თვალის სრესა, ესე რა ვთქვათ. ფაქტიურად ნახეთ უკვე როგორი შედეგია. 1-2 მოსმით, ესე რა ვთქვათ, ძალიან მარტივად შორდება აი ამ ნივიას მიცელარული წყლიდან. მაკიაჟი ამიტომ ძალიან კმაყოფილი ვარ და ამიტომ ძალიან მომეწონა. თუ ჯერ არ გაქვთ დატესტილი და თუ გაქვთ უკვე შესაძენი, მე მართლა გირჩოთ, თქვენც კი ხედავთ, თუ როგორ მარტივად შორდება მაკიაჟი თვალიდან. მინდა ახლა კი გადავალ მთლიანად სახეზე და სახიდან მოვიშორებ ტონალურს. მეგობრებო, როგორც ხედავთ, მე უკვე ესე რომ ვთქვათ, მოვიშორე მაკიაჟი, მაგრამ შეგვიძლია დავითობოთ ესე და აღარ ჩამოვიბანოთ, მაგრამ მე ასე არ შემიძლია, მე აუცილებლად უნდა ჩამოვიბანო სახე, ამიტომ ახლა წავალ დავიბან სახეს, შემდეგ დავბრუნდები და გავიკეთოთ აი ესეთი ნიღაბი და ნახოთ აბა როგორ ავკაპდები. მეგობრებო, სახე უკვე ჩამოვიბანე და ხო და მოვისყა თქვენთვის მეჩვენებინა თუ რომელ დასაბან გელს ვიყენებ. მე ახლა ვიყენებ აი ამას, ეს არის მარკერის ბრენდი, ეს არის ბელარუსული, არის ძალიან კარგი და ეს დასაბანი გელი არის დამზადებული ლოკოკინის მუცინაზე, მოკლედ ძალიან მომწონს და ძალიან კმაყოფილი ვარ კიდევ აი ამ დასაბანი გელით. ახლა შემდეგ მოკლედ რას ვაკეთებ. ახლა გამოვიყენებ ჩემს აი ამ ნიღაბს, რომელიც აზრზე არ ვარ როგორია, პირველად უნდა გამოვიყენო. ახლა მე მას გავჭრი, როგორც ვიცი, ეს არის ბაბულ ნიღაბი. ახლა გავჭრი, დავიდებ სახეზე და როგორც მე ვხვდი, რამოდენიმე წუთში აკაფდება და სახეს მაქსიმალურად გამისუფთავებს და მაქსიმალურად გამიწმინდოს. ბოლო მდე მეკონა, რომ ეს ნიღაბი იქნებოდა შავი და კი არის შავი. პრინციპში აქ წერია, რომ არის შავი, მაგრამ მე მეგონა, რომ ექნებოდა შავი ქაფი და აბა ნახოთ ახლა როგორი ქაფი ექნება. მაგრამ არ მგონია, მაინც მგონია, რომ თეთრი ქაფი ექნება. ძალიან მინდოდა, რომ შავი ყოფილიყო, მაგრამ ნახოთ. რაღაცა მასკებს არ ამგვეყნები, რომ ვიხსნი ხოლმე ყოველთვის. მე ახლა ამას დავიდებ სახეზე და შემდეგ წავიკითხავ უკვე თუ როგორ მოქმედებს ეს ჩვენი ნიღაბი. თავი ახლა ალექსანდრა არ შემოვიდეს და არ შეშინდეს. უნდა გავიჩერთ 10-15 წუთის განმავლობაში და როდესაც უკვე მოვიხსნით ამ ნიღაბს, აუცილებლად უნდა ჩამოვიბანოთ თბილი წყლით. აი ესეთი ამბები, ძალიან კარგი. მე ძალიან მიყვარს ახის დაბანა და ახლა ძალიან სიამოვნებით ჩამოვიბან სახეს. ნახეთ როგორ ქაფდება. მეგობრებო, ნახეთ როგორ აქამდა უკვე გავიდა 8 წუთი. სიმართლე გითხრათ, მაქვს წვის შექმნება, ამიტომ მირჩენია, რომ 10 წუთი ჩამოვიბანო და აღარ დაველოდო კიდევ 15 წუთამდე. ესე ახლა კაცს ვკავარ ამ ნიღაბში წვერით.
და მოკლედ მე ეხლა წავალ მეგობრებო, ჩამოვიბან ამ ყველაფერს და შემდეგ უკვე დაგიბრუნდები და დავიტენიანებ ჩემს სახეს. მე უკვე მოვიხსენი და სახეს ჩამოვიბანე. ახლა კი გადავალ და გამოვიყენებ თვალის ბაჯებს. ეს არის Mixit-ის თვალის ბაჯები. თუ გახსოვთ, ეს ახალ წელს მაჩუკამ ივანმა. როგორც ხედავთ, ჩემი პაჩებიც მზად არის, მოკლედ ყველა პაჩები შემიძლია გამოვიყენო 20 წუთიდან 40 წუთამდე. და ეხლა ანუ რას გავაკეთებ? ეხლა მე დავიტენიანებ სახეს და შემდეგ უკვე როდესაც 20 წუთში მოვიძრობ ამ ჩემს პაჩებს, მე უკვე დავიტენიანებ თვალს ირგვლივ. ახლა მე პირველ რიგში და პირველად გამოვიყენებ თამროს საჩუქარს, რომელიც წინა ვიდეოებში გაჩვენეთ და გითხარით, რომ გამომიგზავნა თამრომ ესეთი კოდალის ნაბორი სწორად არის ქართულად, რაღაც ეჯიმებარება, მაგრამ მაინც. მოკლედ ახლა მე შრატით პირველ რიგში გამოვიყენებ შრატს. აი ესეც, ნახეთ როგორ შეყვარული შეფუთვა ავგიჟდები, ძალიან მიყვარს აი ეს პატარა რაღაცეებზე, travel size-ებზე, ესე რა ვთქვათ, მართლა ძალიან მომწონს და მიყვარს და ჩემთვის უფრო კომფორტულია, იმიტომ რომ თუ გახსოვთ წინა ვიდეოებშიც გეუბნებოდით, რომ ძალიან მალე მბეზრდება და ყოველთვის მირჩევნია, რომ მქონდეს travel size-ი და ხშირ-ხშირად ვიცვალო, ასე ვარ სუნამოებზეც. აი ასე ორი წვეთი შრატი მე მგონი რომ მეყფა, აი ესე გადავინაწილე. ხმერთო რა კარგი სუნი აქვს. ძალიან კარგი სუნი აქვს. აი ასე. მეგობრებო, დამოვიწყლა მოკლედ მეთქვა, შრატი უკვე შეიწოვა ჩემმა განმა და გადავედი სახის დატენიანებაზე. აქაც გამოვიყენებ რა თქმა უნდა თამბროს გამოგზავნილ კოდალს. ეს არის სახის საცხი, აქ წერია რომ არის ყველანაირი კანის ტიპისთვის. როგორც ხედავთ, უკვე გადავინაწილე და ახლა შევეცდები რომ აი ესე კარგად ნაზად, რბილად და ლამაზად შევიძილო მთლიანად სახეზე. ნეტავ, იცოდეთ როგორი კარგი სუნი აქვს. ძალიან კარგი სუნი აქვს. და რა თქმა უნდა, როდესაც ვისვა სახეზე საცხს, აუცილებლად გადმომაქვს აი აქეთ. და ესეც ასე მოვიდა დრო, რომ მოვიძრო ჩემი ესეთი პაჩები, ღმერთო რა კარგია. ბოლო საფეხური, ახლა თვალს ირგვლივ დავიტენიანებ აი ესეთი კოდალის საცხით. ეს არის იგივე სერიიდან, ანუ ეს სამივე არის ერთნაირი და ყოველას აქვს ერთნაირი სუნი. საღამოს, როდესაც ვისვამ საცხს, ყოველთვის ვცდილობ, რომ ცოტა სქელი ფენა გავიკეთო, არ ვიცი, ასე მგონია, როდესაც ვიძინებ, უფრო კარგად იწოვს ჩემი კანი და უფრო კარგად ტენიანდება. ეს სწორია თუ არა, სწორად ვიქცევი თუ არა, მაგრამ პრინციპში დარწმუნებული ვარ, რომ უარესი ამით არ მოხდება. პირიქით მგონია, რომ ასე უკეთესია და სხვათა შორის ძალიან ბევრჯერ გამიგია, რომ თუ არ გაქვთ თვალის ბაჯები, შეგიძლია თვალს ირგვლივ საცხი სქლად ესე წაისვათ. ასე რომ მე მგონი მართლა სწორად ვიქცევით. ესეც ასე, ჩემი ღამის რუტინა დასრულებულია. როგორც ხედავთ, ჩემი კანი არის მაქსიმალურად სუფთა, მაქსიმალურად რბილი და ნაზი. ახლა კი ყოველს გისურვებს ტკბილ ძილს, მე წავალ და დავიძინებ. გოსინთ ყოველს ძალიან ბევრს. პაკა-პაკა.